Totrazi ambos rom clubam de câmbiarii noi limitele o trimite de procente și adgine de pasă bicișem cireba zilita de 600 să conilze șei niște bota. Primul cuartal și ce dară bit magali co economic urizda a xlobit ianuarie magali tat romam teli o trimite de procente i co teberual și hutim teli romiate de marci și hutim teli samiate de primul cuartal este realul mazdam și adgine roa procente tade bit tendenții smimatule bit აღსანიშნავია ვაჭრობის სექტორი, მშენებლობა, საფინანსო საქმიანობა და ასევე ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორი. რაც შეეხება დამამუშავებელ მრეწველობას, გასული თვეების განმავლობაში და პრაქტიკულად მთელი წლის განმავლობაში ნეგატიური ტენდენციები შეინიშნებოდა. Sakstatis angarishchi vkitkhulobt, rom 2023 tsilis 11 tveshi sakonulis eksportma rekordul nishnuls daakhlobit 5 miliard 600 million dollars miaghtsia. Amave periodchi importis machvenebelma 14 miliard dollars gadaacharba. Es 16%-it aghemateba tsina tsilis monatsemebs. Ekonomikis saministroshi fikroben, rom statistika kidev ertkhol adastureb sakartvelos mdgradobas sagareo shokebis mimart. Საქართველოს შეძლო და შეინარჩუნა ის ტემპი, რომელიც წინა წლებში ჰქონდა, როცა არაერთ ევროპის ქვეყანაში ეკონომიკური რეცესიაც დაფიქსირდა. აღსანიშნავია, რომ ეკონომიკურ აქტივობას ხელს უწყობდა როგორც საინვესტიციო აქტივობა ქვეყანაში, ასევე საგარეო ვაჭრობის და ტურიზმისგან მიღებული შემოსავლების კუთხით დაფიქსირებული პოზიტიური ტენდენციები და ფაქტობრივად ყველა მაჩვენებელში რეკორდული მონაცემები გვაქვს. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ 2023 წელს საქართველოს შეძლო და გაცილებით უფრო სწრაფად მოთოკვა ის ინფლაცია, რომელიც გლობალური გამოწვევა იყო და ფაქტობრივად ჩვენ 2023 წელი საშუალო 2.5%-იანი ინფლაციის მაჩვენებლი დავასრულეთ. Ექსპერტები აფასებენ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ანგარიშს. ეკონომიკური ზრდის შესანარჩუნებლად ფიქრობენ, რომ მნიშვნელოვანია ბაზრების დივერსიფიკაცია და ბუნებრივი რესურსების ათვისება. საქართველოს შემთხვევაში ეკონომიკური მიმზიდველობა პირდაპირ დამოკიდებულია კონკურენტუნარიანობასა და ბაზრის თავისუფლებაზე, რომელიც უნდა გაძლიერდეს. აღსანიშნავია, რომ 2021 და 2022 წლების ორნიშნა ეკონომიკური ზრდის შემდგომ 2023-ში საკმაოდ მაღალი 7%-იანი ეკონომიკური ზრდა გვიფიქსირდება. მილიარდ დოლარებში რო შევაფარდოთ, შეიძლება 7% უფრო მეტიც კი იყოს, ვიდრე ის წინა 10-12%. ზოგიერთ შეიძლება ეგონოს, რომ ეს ეკონომიკური ზრდა მათზე არასახულა, მაგრამ დარწმუნებით შემიძლია თქვა, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა თითოეულ მოქალაქეზე ისახება პირდაპირ თუ ირიბად, მაგალითად უკეთესი ინფრასტრუქტურით, უკეთესი უფრო მაღალი პენსიით, უფრო უკეთესი სკოლებით, ბაღებით. Statisticii ეროვნულმა სამსახურმა 2023 წელს შეაჯამა და მომდევნო წლის პრიორიტეტებს შორის მომხმარებელთა საჭიროებაზე ორიენტირებული სტატისტიკის წარმოება და მონაცემთა შეგროვების ხარისხისა და გამოყენების გაუმჯობესება დაასახელა. ნოემბერ-დეკემბრის თვეში ორგანიზაცია მოსახლეობის საყოველთაო აღწერას გეგმავს, რომელიც ელექტრონულად იწარმოება და მთელს საქართველოს დაფარავს.